მოხსენებს ორგანიზატორებს გასწესებს ვახოთ. Вот, аутсиеблат ეს ძალიან გამჭრიალე ღია. ერთობა თითოეულ განაჩენის პროცესის შეფასება ყოველგვარი სუბიექტური ფაქტორი წინადადებს თავისით იდეა. მონაწილეობა ბიუჯეტირების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მოქალაქისათვის და ესეც არის ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ ჩაერთოთ იმაში, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს საკუთარი მუნიციპალიტეტის თუ ქალაქის ბიუჯეტი. მოქალაქეებს, როგორც ამ პროექტის ფარგლებში ელექტრონულად შეუძლიათ წარმოადგენ თავიანთი წინადადებები, ისევე განცხადებებით, პეტიციებით და პირადი შეხვედრებით შეუძლიათ გვითხრან რა და რა საჭიროებებია. მოქალაქეებმა ადგილობრივ მაცხოვრებლებმა შეძლეს, რომ რეალურად მიიღოთ მონაწილეობა ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში და უკვე ყოს ერთი გამარჯვებული, ჩვენ ვაგრძელებთ ამ თანამშრომლობას და იმედი გვაქვს, რომ მომავალი წლების განმავლობაში კიდევ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება ამ ინიციატივაში და უფრო მეტად მიიღებენ კიდევ მონაწილეობას ქალაქის განვითარებაში. ჩვენ დახმარება გამოიხატება ერთი მხრივ იმაში, რომ გავოცნოთ ადგილობრივ მთავრობას სხვა ქვეყნების გამოცდილება ამ სფეროში, ასევე ვეხმარებით იმ მხრივ, რომ გამართულიყო ტექნიკურად თვითონ ეს პლატფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს მოსახლეობას, რომ წინადადებები წარადგინონ და ასევე ხელს უწყობთ ინფორმაციის გავრცელების კამპანიას, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ამ შესაძლებლობის შესახებ.